ხევანდელი შეხვედრის ჩვენი პრეზენტაციის მიზანი არ არის პოლიტიკური, მხოლოდ ერთი მიზანი გვაქვს, წარმოგიდგინოთ ანგარიში ჩაგაბაროთ გარკვეულწილად სოფელ რუხში უკვე განხორციელებულ დაგეგმილ პროექტებთან დაკავშირებით და ერთგვარი ხედვა გაგაცნოთ ჩვენი როგორია ჩვენი მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ერთეულების განვითარების კონცეფცია და ხედვა. დღეს ჩვენ სოფელ რუხის მაგალითზე წარმოვადგენთ ჯგუფის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ერთეულების განვითარების ჩვენეული ხედვა კონცეფცია, რაც მოიცავს სოფლის მოსახლეობის განვითარებას, სისტემურ განვითარებას, ანუ ურბანულთან მიახლოებული განვითარების ტიპის დასახლებების ფორმირებას, რაც მოიცავს სოფლის მოსახლეობისათვის კომუნალური სოციალური სამსახურების ხელმისაწვდომობას, ეფექტურ ხელმისაწვდომ და მდგრად სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისა და სერვისების ხელმისაწვდომობას, ასევე სამედიცინო და ტურისტული გადაწყვეტილების არსებობას ნაკლებად თითოეული კონკრეტული სოფლის პოტენციალიდან გამომდინარე. ჩვენ გეგმავთ დამატებითი ბრენდების შემოყვანას, ანალიზის შესაბამისად ჩვენ გვაქვს უკვე ჩამოყალიბებული გეგმა და სტრატეგია. Რა თქმა უნდა, ეს კაი პროექტია, იმიტომ რომ ადამიანები დასახლდნენ რუხელები, ეკონომიკურად გააძლიერებს ჩვენ სოფელს, ასევე აფხაზეთთან მიმოსვლა, ხალხი გადმოვა, ისარგებლებს ამ სიკეთებით, რაც აქ გაკეთდა და თავი მოსახლეობისთვის ასარგებლოა, რუხი უფრო გახდება ეკონომიკურად მდგრადი ადგილი და მოსახლეობისთვის კაი.